მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია 4 საათი და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. დღეს ორსულობასა და მშობიარობაზე უნდა ვისაუბროთ და ამ საინტერესო თემაზე სასაუბროთ ჩვენ ევექსის კლინიკის სამშობიარო განყოფილების ბებია ქალი ეკა მომლაძე დავპატიჯეთ სტუმრად. ეკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ და მინდა რომ ამ საინტერესო თემაზე შენ მოგვცე რჩევები. პირველი კითხვით გადმოვალ შენთან, მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორ უნდა მიხვდეს ქალბატონი ტონი, რომ რა ნიშნები არის იმის, რომ ორსულობა დადგა და ადამიანი ნამდვილად არის ფეხმძიმედ. მოგესალმებით, მადლობაც მოგახსენებთ ჩემი მოწვევისათვის. პირველი ნიშანი რაც არის, ეს არის რეგულარული მენსტრუაციული ციკლის შეწყვეტა. მაგრამ შეიძლება სხვა ნიშნებითაც შევიტანოთ ეჭვი, როგორიც არის ღებინების შეგრძნება, ზოგჯერ ღებინებაც, გუნება გაწყობის შეცვლა, საერთო სისუსტე, ეს ყველა ფრერი იმის ნიშანია, რომ ქალი არის ორსულობა. როდეს უნდა მიაკითხოს მან სამედიცინო დაწესებულებას? როდესაც ორსულობა მიმდინარეობს ფიზიოლოგიურად და ქალი არის ჯანმრთელი, ამ შემთხვევაში უნდა მიაკითხოს ორსულმა 6 კვირიდან 12 კვირამდე, რადგან მოხდეს ქალის აღრიცხვაზე დაყენება. მას ეკუთვნის სახელმწიფო პროგრამით 8 უფასო ვიზიტი, რაშიც შედის 2 ეხოსკოპია, ულტრაბგერითი გამოკვლევა და უამრავი ანალიზები. აქვე მინდა დავწინო, რომ მშობიარობა არის უფასო და კეთდება ახაშობრივი და ყურის სკრინინგი. როგორი უნდა იყოს ორსული ცხოვრების წესი? უნდა გააგრძელოს მან იქამდე, როგორც ცხოვრობდა, ისე ისეთ რიტმში ცხოვრება აქტიურად, თუ რაღაცებზე უარეს თქმა მოუწევს მას? რა თქმა უნდა, რადგან ორსულობა არის ჩვეულებრივად ფიზიოლოგიური, ორსულობა მიმდინარეობს, უნდა გააგრძელოს ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმი. როდის ახდენს თუ არა გავლენას ის მავნეჩვევები, რაც შეიძლება ამა თუ იმ ადამიანს ქონდეს ნაყოფის, ჯანმრთელი ნაყოფის განვითარებაზე, აი მაგალითად მჯდომარე ცხოვრების წესი ან ალკოჰოლი ან სიგარეტი და ასე შემდეგ? რა თქმა უნდა ახდენს, როდესაც ქალი არის მწეველი, აღებულოს ნარკოტიკს ან ალკოჰოლს, ამ შემთხვევაში ის იწვევს ჟანგბადის უკმარცობას ნაყოფის, ანუ ნაყოფის ჰიპოქსიას. ამიტომ აუცილებელია, თუ უნდა რომ ჯანმრთელი შვილი გააჩინოს, ეს ყველანაირი მავნეჩვევაზე უნდა ვთქვათ უარი. თუ არა, შეიძლება გამოიწვიოს ნაყოფის სიმახინჯე, ზრდაში ჩამორჩენა და უამრავი რამ, ცუდი პათოლოგიები. როგორ უნდა მოემზადოს ქალი მშობიარობისთვის? თუ არის რაიმე აქტივობები, რაც მას დაეხმარება, რომ გაუიელდეს მშობიარობა და მისთვის არ იყოს ეს დიდი ტრავმა? ყველაზე მთავარია ფსიქოლოგიური განწყობა ქალის. ეს არის ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური მშობიარობა, რომელიც ქალი უნდა განეწყოს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და უნდა ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვროს, იაროს ბევრი ფეხით, მიიღოს ჯანსაღი საკვები და ის არის ხშირად არიწვეს ზურგზე, ადგომისას გვერდზე გადაწრიალდეს და ისე წამოჩდეს, ელაპარაკოს ბავშვს ახალის მუცელში, მოასმენოს წყნარი მუსიკა და იფიქროს იმაზე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მთავარი არის ფსიქოლოგიური განწყობა, სხვა არაფერი. რა სიტყვით, აი დატვირთვაზე თქვენ სეირნობა ახსენეთ, ანუ ძალიან კარგია, როგორც სუფთა ჰაერზე ფეხით სეირნობა ძალიან კარგია, კი, ნამდვილად. საზოგადოებაში სხვადასხვა მითი არის გავრცელებული, მაგალითად შოკოლადს თუ შეჭამშავს, ეს დააჩქარებს მშობიარობის პროცესს, რაღაცა ნარევებიც არის, რასაც თუ მიიღებ, უფრო მარტივ მშობიარობა გექნება, ამბობენ. ამას რამდენად აღიარებს მედიცინა და თქვენ რჩევას მისცემთ კალბატონებს? ეს ყველაფერი არის მითი, რა თქმა უნდა. ჩვენ მეუბნებით, რომ მიირთვან შოკოლადი, მიირთვან სუბუქად საკვები, ეს იმიტომ, რომ მათ ქონდეთ ენერგია მშობიარობის დროს და დაეხმარონ ბებია ქალს, ანუ ამ დროს ხდება ორსულ ქალსა და ბებია ქალს შორის კომუნიკაციის დამყარება. როდესაც ქალი ფსიქოლოგიურად არის განწყობილი და მშობიარე უსმენს ბებია ქალს, ის ასწავლის წორ მართვას ტკივილისას, რომ გაუმსუბუქდეს მას ტკივილი. თორემ თუ კი მეანი ჩათვლის საჭიროდ, რომ რამე ჩარება არის საჭირო, ეს უკვე არის მედიკამენტური. ანუ არანაირი ეს არის ყველაფერი ჩვეულებრივი მითია, კი, ნამდვილად. თუმცა თუ მიიღებს ამას, არც უკუჩვენებას. ჩვენ კლინიკაში არის დანერგილი ეპიდურალური გაუტკივარება, რომელიც კეთდება თუ კი უნდა ქალს, რომ ეს გაიკეთოს, წინასწარ, რა თქმა უნდა, ექიმის შეთანხმებით უთანხმდება და იკეთებს.
ფეხმძიმობის პროცესში ზოგიერთ ქალს აღენიშნება გუნება განწყობის დაქვეითება, შეიძლება ხსენ ხშირად იყოს თუ ხასიათზე. რა არჩევას მიცემდით მის ოჯახის წევრებს, ანუ მეუღლეებს, რა როგორ გაუფრთხილდნენ, ასე ვთქვათ, და როგორ შევიდნენ მის მდგომარეობაში? ანუ 9 თვის განმავლობაში უნდა ეცადონ, რომ იყვნენ როგ ყველანაირად შეუწყონ ხელი, რომ ქალი გრძნობდეს კომფორტულად თავს. ჩვენთან კიდევ არის იმის შესაძლებლობა, რომ მშობიარობის დროს დაესწროს მეუღლე ან მისი ახლო ნათესავი, რომელიც უმსუბუქებს, რა თქმა უნდა, ქალს იმ ტკივილებს და იმ განცდას. აგრეთვე ჩვენი სამშობიარო არის მეორე დონის, გვაქვს ყველანაირი აპარატურა და ყველაფერი არის შექმნილი იმის მხრივ, რომ ქალმა კარგად იგრძნოს თავი, არის ყველანაირი კომფორტი, ყავს ახალგაზრდა მედპერსონალი გადამზადებული, როდესაც ატარდება ტრენინგები, ძალიან კარგი მეანგინეკოლოგები, რომლებიც თბილად ექცევიან მშობიარეებს, ასევე საუკეთესო ნეონატოლოგები. რა ვიცი, შემიძლია ვთქვა, რომ საუკეთესო გუნდი. და ესეც ალბათ ძალიან დიდი შვებაა, როდესაც ახლობელი ყავს გვერდით და თვათ უცხო გარემოში არ გიწევს ყოფნა შენ. კი, როდესაც კი, ყველაფერი შესაძლებელია, ყველანაირად გაიდლაინ პროტოკოლით მიმდინარეობს ფიზიოლოგიური მშობიარობა. როდიდან უნდა დაიწყოს ნორმალურ პირობებში, რა თქმა უნდა, ორსულობა მზადება, რომ აი უკვე მოახლოვდა მშობიარობის პროცესი და რა უნდა იქონიოს თან ის ელემენტარული ნივთი, რაც მან უნდა წაიღოს სამშობიარო სახლში, წინასწარ ასე ვთქვათ, რა დაიმარაგოს? ზოგადად 37 კვირიდან უკვე ქალი მზად უნდა იყოს, რომ მან უნდა იმშობიაროს, მაგრამ ქალთა კონსულტაციაში ჩვენ მეუბნებით, რომ 30 კვირიდან უკვე მზადებაში იყოს, შეიძლება რომ მოხდეს ნადრევი მშობიარობაც, ხო? მას უნდა ქონდეს პირადი ნივთები და ახალშობილისათვის ტასაცმელი, მაგრამ ჩვენ ყველაფერი გვაქვს, თეთრეულიც, ჭურჭელიც, არ არის დაუშვებელი, რომ მაგალითად ქალს თუ სურს, რომ ყველაფერი შემოიტანოს, შეუძლია ნებისმიერ ამ შემოიტანოს. და თუ ხდება ისეც, რომ არ აქვს ქალს, არ შემოხდეს, ჩვენ ყველაფერი პირობა გვაქვს ისე, რომ დაწესებულება უზრუნველყოფს, რომ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ყველაფერს უზრუნველყოფს. თქვენ ხელში ალბათ ძალიან ბევრი მშობიერეს გაუვლია, ასე ვთქვათ, ძალიან გთხოვთ ის გამოცდილება, რაც დაგიგროვდათ, რომ ისეთ ვინც ელოდება პატარას, ვინც არის ორსულად, რას ურჩევდით მას, რას ჩევებს მიცემდით მათ და ალბათ მათ ახლობლებსაც ძალიან დაინტერესებს ამ კითხვაზე პასუხი? მომავალო დედიკოებო, გირჩევთ, რომ პირველ რიგში მოემზადოთ ფსიქოლოგიურად, რომ ეს არის ფიზიოლოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი, ყველაფერ შეძლებთ აუცილებლად, ყველაზე კარგია ფიზიოლოგიური მშობიარობა. რა თქმა უნდა, თუ კი საჭირო ჩათვლის მეანი, რომ მას ჭირდება საკისრო კვეთაც კეთდება ჩვეულებრივად სპინალური გაუტკივარებით, რომელიც ახალშობილზე არ ახდენს არანაირ ზეგავლენას, მინდა ვთქვა. ასევე ახალშობილის დაბადებისთანავე ხდება დედასთან დაწვენა, რასაც ეწოდება კანიკათა კონტაქტი, რომელიც როგორც დედისთვის, ასევე ახალშობილისთვის არის მნიშვნელოვანი. საკეისრო კვეთის დროს კი ბავშვი წვეს მამა, რომელიც ჩვეულებრივად დანერგილია და აუცილებლად ხდება. ვურჩევ, რომ დაუჯერონ, სწორად რომ მართონ ტკივილი, იყონ ფსიქოლოგიურად განწყობილი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მიენდონ თავიანთ. მიენდონ, კი, აი ყველაფერი დამოკიდებული არის ქალის ფსიქოლოგიაზე. ყველაფერი კარგად იქნება და გააჩინონ ჯანმრთელი და ბედნიერ დედობას უსურვებს ყველას. ძალიან დიდი მადლობა ეკა ამ საინტერესო საუბრისთვის. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რჩევები მიესი ჩემს მენელს და მაყურებელს. შეგახსენებთ, რომ უსმენთ რადიო სამხრეთის კარიბჭეს გადაცემას ექიმი გვირჩევს. დღეს ჩვენი სტუმარი იყო ევექსის კლინიკის სამშობიარო განყოფილების ბებია ქალი ეკა მუმლაძე და საუბრობდით ფეხმძიმობასა და მშობიარობაზე. ნახვამდით, შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით.